აი განვიხილოთ კვადრატი, ჩვენ ვიცით რომ კვადრატი არის ოთხკუთხედი, რომლის ყველა გვერდი ერთმანეთის ტოლია და ყველა კუთხე არის 90 გრადუსის ტოლი. ანუ აი ეს გვერდები ურთიერთმართობულია. და სიმარტივისათვის ავიღოთ რომ ამ კვადრატის ერთი გვერდის სიგრძე არის ერთეულის ტოლი. ანუ შეიძლება იყოს 1 მეტრი, 1 სანტიმეტრი, არ აქვს მნიშვნელობა, 1 კილომეტრი, ამ შემთხვევაში ალბათ აქ ეკრანზე დაახლოებით ეს არის 10 სანტიმეტრი, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა, მე ჩავთვლი რომ აი ეს სიგრძე აქ არის ერთეულის ტოლი. ბუნებრივია რომ ამ კვადრატის ფართობი ჩვენ ვიცით რომ მართკუთხედის ფართობი არის მისი ორი გვერდის სიგრძეების ერთმანეთზე ნამრავლია რა. რადგან ორივე გვერდის სიგრძე არის ერთის ტოლი, ბუნებრივია მათი ნამრავლიც იქნება 1, ანუ აი ამ კვადრატის ფართობი, მთლიანი ფართობი, სრული ფართობი არის ერთის ტოლი. ეს ჩვენ ვიცით, ხო? აი ამას გამოვიყენებ მე შემდეგ სლაიდზე. ეხლა გავაკეთებ მე აი ამ კვადრატის ძალიან სპეციფიკური გზით დაყოფას. კერძოდ, ჯერ გავყოფ ზუსტად ორ ნაწილად, აი ასე, ვერტიკალურად და ვიცი რომ რახან ზუსტად ორ ნაწილად არის გაყოფილი ეს კვადრატი და მისი ფართობი არის 1, ამ გაყოფილი ორი ნაწილიდან ერთი ნაწილის ფართობი იქნება ნახევარი, ბუნებრივია აი ვაშლი რომ ზუსტად ორ ნაწილად გავყო, მე მექნება ნახევარი ვაშლები, 2 ცალი ნახევარი ვაშლი, ხო? აი ასე არის აქ სიტუაცია, ხო? ანუ უყურეთ, აი ამ ტოლობას მე გამოვიყენებ ყოველთვის მსჯელობისას, ხო? აი მარჯვენა მხარეს ერთიანი რომ მიწერია, ხო? არის ის ჩემი ფართობი, რომელიც აქვს ამ კვადრატს მე ვიცი, ხო? აი გაყოფის შემდეგ ერთ-ერთი ნაწილის ფართობი არის 1/2, ხო? და აი პირველ წევრად აი ამ 1/2-ს ვწერ მე აქ მარცხენა მხარეს. ხო? ანუ ჩემი იდეა და მიზანი არის შემდეგი, რომ დავყოფ ამ კვადრატს მცირე ნაწილებად, არ აქვს მნიშვნელობა პრინციპში როგორ ნაწილებად, მაგრამ მე ვიცი, რომ როგორც არ უნდა დავყო ეს კვადრატი ნაწილებად, აი წარმოიდგინეთ, მაქვს ესეთი ლამაზი კვადრატი და მაკრატლით დავჭრი. ხო? ეხლა გასაგები არის, რომ ამ გაყოფით ეს მცირე ნაწილების ფართობი იქნება ყველა განსხვავებული ზოგადად, სხვადასხვა, მაგრამ მათი ფართობების ჯამი უნდა იყოს ერთის ტოლი, ხო? აი ამ კვადრატის დაყოფას მე ისე ვაკეთებ ახლა, გასაგები რო იყოს, რომ ყველა ნაჭრის ფართობი იყოს ისეთი, როგორც აი ამ წკრივის, აი კერძოდ ამ ტოლობის მარცხენა მხარეს არის ჩამოწერილი, ხო? ანუ პირველი ნაჭერი, აი პირველად რო გავჭერი ერთ-მეორად, მისი ფართობი არის 1/2, ეს დავწერე აქა, დამრჩა მეორე ნაჭერი, რომლის ფართობიც არის ასევე 1/2, მაგრამ ეხლა აქ ასე ავჩერდები. აი ამ მეორე ნაჭერსაც კიდევ ყოფ ორ ნაწილად, ხო? ეხლა რახან ვიცი რომ ეს მეორე ნაჭრის ფართობი არის 1/2 და კიდე გავყავი ორად, ბუნებრივია რომ აი ამ ნაჭრის, აი რომელსაც ახლა მე თაგუნიათი ვაჩვენებ, მისი ფართობი უნდა იყოს 1/4 და აი მიუმატე აქა ამ წკრივის ჯამში მარცხენა მხარეს დავწერე 1/4. ხო, დამრჩა ერთი ნაწილი, რომლის ფართობიც არის კვლავ 1/4 და ვაგრძელებ მის დაყოფას. ანუ რო გავჭრი, იქნება 1/2, შემდეგ მეორე ნაწილის კიდე გავჭრი და აი ხედავ მე უკვე რომ აი ყოველი ამ ნაბიჯის შემდეგ, ყოველი ბიჯის შემდეგ, ხო? მიღებული კვადრატის ფართობი არის წინაზე ორჯერ ნაკლები. აი უკვე თქვენ ალბათ მიხვდით, რომ მე როგორც ზენონმა თავის ჯველობაში თავისი შეჯიბრის აღწერა დაყო კადრებად, ანუ ნაბიჯებად, მეც აქ მაქვს დაყოფა ნაბიჯებად. ანუ ჩემი ეს დაყოფა გრძელდება უსასრულობად, როგორც ზენონი ყოფთა აქილევსისა და კუს შეჯიბრის დროს იმ მანძილებს, რომლებიც არის აქილევსსა და კუს შორის. ხო, აი ძალიან გავს ამას, ხო? აი ხედავთ ახლა რომ მე თუ ეს გავაგრძელე უსასრულობამდე, საბოლოოდ ჩემი კვადრატის ზომა მიდის თითქმის ნოლამდე. ხო, აი აქ მარჯვენა ზემოთა კუთხეში ჩანს ეს მუქი ფერით გამოსახული. აი ეს არის სხვარი, ანუ ძალიან დიდხანს თუ გავაგრძელებ ამ დაყოფას, საბოლოო ჯამში მივიღებ წერტილს და მისი, ასე ვთქვათ, ამ წერტილის ზომა იქნება
მცირე, რაც უფრო მეც ვაგრძელებ ამ დაყოფას, გასაგები არის რომ მივიღებ კვადრატებს, რომლის ფართობები არის უფრო და უფრო მცირე. ხო? აი ხედავ რომ ამ დაყოფით აი ყველა წევრი რომელიც არის მოცემული ამ წყლივში არის ზუსტად ის რაც არის ფართობი, მაგრამ მეორე მხრივ მე ვიცი რომ აი ამ ყველა ფიგურის რომელიც მე აქ დავყავი ფართობების ჯამი უნდა იყოს ერთი სტოლი, მაშა სადამე აი ეს სტოლობა არის სწორი, ანუ მე დავამტკიცე სტოლობა გეომეტრიული აი ამ თვალსაჩინოებით, რომ ერთი სტოლი იქნება აი ამ წევრების ჯამის. ამის გამოყენება შეიძლება რომ აიხსნას ახილესისა და კუს პარადოქსი. კარგით, მოდი ნახოთ როგორ გამოგვადგება ეს შედეგი, რომ ახსნათ აი ეს ზენონის პარადოქსი. კერძოდ დავუშვათ რომ აი ეს მანძილები, რითაც ვთქვათ თავიდან კუ და ახილევსი ერთმანეთთან არის დაშორებული და ასევე მათი სიჩქარეები ისეთნაირად არის შერჩეული, რომ პირველ ეტაპზე სანამ ახილევსი საწყისი ადგილიდან მივიდოდა იმ ადგილამდე, საიდანაც კუნ დაიწყო მოძრაობა, აი ამ მონაკვეთის გავლას მან მოანდომა თქვათ 9 საათი, ანუ 1/2 საათი. ხო? აი ეს 1/2, იმიტომაც შევარჩიე, რომ აი აქ არის აი ამ წევრში პირველი რიცხვი 1/2. დაუშვათ აი მეორე ეტაპზე რახან უფრო ახლოს არის იგი ახილევსი კუსთან, მან მოანდომა უფრო ორჯერ ნაკლები დრო, ანუ 1/4 საათი, რაც ნიშნავს 15 წუთი, ხო? 9 საათი არის 30 წუთი, 1/4 არის 15 წუთი, ანუ საათის 1/4. და ასე შემდეგ ყოველი შემდეგ კადრზე იგი ხარჯავს ორჯერ ნაკლებ დროს. ეხლა ჩვენ გვინდა გამოვთვალოთ მთლიანად რამდენ დროში დაეწევა ახილევსი კუს. რა უნდა ვქნათ ამისათვის? ყოველ ეტაპზე მან რაც დრო დახარჯა აი ამ მანძილების გასავლელად, უნდა შევაჯამოთ და თუ ეს მთლიანი დრო აღმოჩნდება სასრული, ეს ნიშნავს რომ ახილევსი ადრე თუ გვიან დაეწევა კუს. აი ამ ფორმულით ვისარგებლებ ახლა, რომელიც ეს უკვე დავამტკიცეთ აი ამ გეომეტრიული ილუსტრაციით. ამ წკრივის ჯამი არის უსასრულოდ ბევრი წევრებისგან შემდგარი, მაგრამ უკვე ვიცით რომ ამ ზუსტად შედეგი არის ერთი სტოლი. ეს რას ნიშნავს, რომ თავიდან პირველ ეტაპზე ახილევსი დახარჯავდა 9 საათს, 1/2-ს, შემდეგ მე-4 საათს და ასე შემდეგ, რაც უფრო შემდეგ ეტაპზე გადავდივართ აი ამ ზენონის ლოგიკურ ჯაჭვში, ხო? ახილევსი ყოველ ეტაპზე ხარჯავს უფრო ორჯერ უფრო ნაკლებ და ნაკლებ დროს ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ აქ არის ზღვარი, ანუ უსასრულო წევრები არის, საბოლოო ჯამში იგი 1 საათში დაეწევა კურსს. ეხლა ეს არის პირობითი ამონახსნი, არ უნდა შეგვიქმნას ესეთი ილუზია, რომ თქვათ თუ ახლოს არის ახილევსი კურსთან, მართლა 1 საათი დაშიდება, მაგრამ პრინციპში 1 საათის მაგრად ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ 1 წუთი და ასე შემდეგ, ხო? თავარი არის ის პრინციპი, რომ ჩვენ ერთი მაგალითი მაინც მოვიყვანეთ, სადაც ამ ჯაჭვში არავითარი წინამდებობა არ არის, რასაც ეს ზენონის პარადოქსი თითქოს დაგვთავაზობს, ანუ პარადოქსი არის გადაჭრილი, რადგან სასრულ დროში დაეწევა ახილევსი, სასრულ დროში თუ დაეწევა, ბუნებრივია აი ამ დროის მერე კიდევაც გაასწრებს იგი კურსს, ხო? აი ასეთმა მათემატიკურმა ცოდნამ, რომ ვიცით როგორ მოვიქცეთ ზღვართან, ჩვენ საშუალება მოგვცა, რომ ეს პარადოქსი ამოხსნა. უფრო თანამედროვე ამოხსნას შემოგთავაზებთ, რომელიც დარწმუნებული ვარ მე, თქვენ აი ეს მეთოდები სკოლის პროგრამაში ნასწავლი გაქვთ. კერძოდ გრაფიკული მეთოდი, ხო? ავაგოთ კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, კუ და ახილევსი მოძრაობენ თანაბრად. ეს რას ნიშნავს, რომ აი თუ ჰორიზონტალურ ღერძზე გადაზომილი მაქვს მე დრო, ხოლო ვერტიკალურ ღერძზე, ანუ ორდინატაზე, ჰორიზონტალურს ეძახიან აბსცისთა ღერძს, ხოლო ვერტიკალურს უწოდებენ ორდინატას, ხო? თუ აბსცისაზე გადაზომილია დრო, თუ რამდენი გავა საწყისი წერტილიდან,
დანიშნულ მომენტამდე, ხოლო ვერტიკალურზე გადაზომილი არის დრო და სხეული მოძრაობს თანაბად, მისი მოძრაობის გრაფიკი იქნება წრფე. რატომ წრფე? იმიტომ რომ მის სიჩქარე არის თანაბარი. რაც უფრო მეტი არის სხეულის სიჩქარე, უფრო დიდი დახრა აქვს აი ამ გრაფიკს, ხო? აი აქედან უკვე ჩანს, რომ მწვანე წირით გამოსახული გრაფიკი წრფე არის აქილევსის ტრაექტორია, ხოლო აი წითელით, რომელსაც არის გაცილებით ნაკლები დახრა ჰორიზონტის მიმართ, უნდა იყოს კუს მოძრაობის გრაფიკი. მეორე მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ორი წრფე თუ ისინი არ არიან პარალელურები, თუ გავაგრძელებ რაღაცა წერტილში გადაკვეთენ ერთმანეთს. გადაკვეთა რას ნიშნავს? რომ მათ რაღაცა დროის შემდეგ ექნებათ ერთი და იგივე მდებარეობა, ანუ აქილევსი დაეწევა კუს, ხო? ანუ ძველი Kaushvi